გამარჯობა, ეთერში გადაცემა 25 კადრი და დღეს ჩვენი სტუმარია ცნობილი ქართველი რეჟისორი, თეატრის რეჟისორი, კინორეჟისორი, სცენარისტი ბატონი ავთანდილ ავთო ვარსიმაშვილი. ბატონ ავთო, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. კი, კი, მოცილებ. დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. ანუ მადლობა თქვენ. ხო, თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი და ჩვენც თქვენი, იმიტომ რომ თავის მხრივ თეატრში ვიმყოფებით. Да. Ален карги. Дитат кинозе ვისაუბროთ, მაგრამ რაღაც თეატრსაც ალბათ ვერაულით გვერდს. საკმაო ხანი გავიდა, რაც ფილმი არ გადაგიღიათ და რამე ნაწყენი ხო არა ხართ კინოზე? Არა, არა. არაფრით. არა, ორი მიზეზია ალბათ. ერთი მიზეზი არის ის, რომ ჩემო შილმა დაიწყო გადაღება და ამიტომ მე ცოტათი უკან გავიწე. ეს ერთი მიზეზი და მეორე მიზეზი ის არის, რომ ნუ რა თქმა უნდა, პანდემიამ რაღაც ხელი შეგუშალა ყველა საერთოდ და ამ პანდემიამ ამოგვაგდო ამ რეჟიმიდან. მინდა გადაღება და მე ვფიქრობ აუცილებლად გადავიღებ. ჩანაფიქრე და რაღაც მონახაზი გადაწყვეტილი გაქვს გადაღება. კი, მაქვს რაღაც, ოთიცი რაღაცა ისე დონეზე მაქვს, რომ არ მინდა მაგალითად კომედია იყოს და მინდა ხო, მინდა რომ იყოს რაღაცა ისეთი ფსიქოლოგიური ტრილერი. და ანუ რაღაც ამ მიმართებით რაღაცა ვეძებ და რაღაცა ჩანახატები მაქვს. გონია რომ ახლა დღეს ძალიან კარგად იმუშავებს ეს ჟანრი საქართველოში, თუ გადავიღებთ ქართულ ესეთ ტრილერს. როდესაც აი რეჟისორობა გადაწყვეტეთ თავიდან ან ბავშვობაში ან ახალ გოზდობიდან სკოლის პერიოდში უფრო თეატრი, კინო, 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 არა, ყოველთვის კინო. თან ახალგაზრდა ასაკში როგორც წესი კინო მაინც უფრო რაღაცა კინოსკენ უნდა ხო რა არის? კინოსკენ უნდა. არა, მე შეიძლება მე საერთოდ არასდროს არ დომევია კოსმონავტობა, რაღაცა მეხანძრეობა, ექიმობა. მე ყოველთვის მინდოდა რეჟისორობა და უფრო მინდოდა რა თქმა უნდა მინდოდა კინორეჟისორობა. თეატრისკენ არ გამიხედავს, მე ვფიქრობ რაღაც 10 კლასამდე და ალბათ არც გავიხედავდი რომ ყოფილიყო იმ წელს კინოს არესოროზე მიღება. მაინდამაინც იმ წელიწადს, როდესაც მე ვაბარებდი, ეს იყო 76 წელი, აღმოჩნდა რომ არ არის კინოს რეჟისორზე მიღება, არის მულტიპლიკაციაზე მიღება და მულტიპლიკაციაზე არ მინდოდა და ამიტომ თეატრის რეჟისორზე ჩავაბარე იმიტომ, რომ წელი არ დამეკარგა და მე რაღაცნაირად გადავსულიყავი მე კინო აი მე და მე თანდათან თქვა რაც რო კითხულობდი თან ნაწარმოებს პიესას მოთხრობას სამშობაკ გონებაში აი სად ხდებოდა მოქმედება უფრო სცენაზე თუ უფრო კინოში არა მე ეს პერსონაჟებს სად ხედავდი შემდგომში რა თქმა უნდა უკვე სცენაზე ხედავდი მაგრამ ძალიან დიდი რამე ხენ დაგჭირდათ ну манამდის ალბათ სანამ რაღაც პირველი სპექტაკლი დავდგი და მე როცა პირველი სპექტაკლი დავდგი და მივხვდი რომ აქ ცოტა სხვა კანონებია ვიდრე კინოში სივცის თვალსაზრისით ну მაშინ მე უკვე ჩემი აზროვნება გადავიდა უკვე რა თქმა უნდა სცენის გაბარეთ. როცა ხო ამაზეც მინდოდა მეკითხა რაც სპექტაკლები დადგით. მე დაახლოებით იგივე კინოჩით გადაიტანე თავის იდიოტოკრატია ეს აბსურდული კომედიები რაღაც რა თქვენი ხელწერაა და გამოგარჩევთ სხვა რეჟისორებისგან თქვენ ნამუშევრებს. აი რატომ ის რაც სცენაზე გააკეთეთ, რატომ წაიღეთ მე კინოში, ანუ კინომ უფრო მოგცათ საშუალება იმის თქმის. არა, იცით რა, ესე ვერ ვიტყვი რომ წავიღე, იმიტომ რომ მარტო ერთია წაღებული, იდიოტოკრატია, ხო? და იქ იცით რა, იდიოტოკრატია ზა სასაცილო ის აქვს, აკე ისტორია აქვს. არ ვაპირებდით მაგის როგორც ფილმად გადაღება. უბრალოდ იმ პერიოდში ჩვენ მივიღეთ კამერა, ეს რედი, რომელიც ნუ საქართველოში არისო. და ეს იყო პირველი კამერა, რომელიც აღმოჩნდა ჩვენს ხელში და არც ერთმა ოპერატორმა არ იცოდა იმ დონეზე, რომ ჩვენ რაღაც ლევან პატაშვილს კი შევაწუხეთ და ნუ ბატონმა ლევანმა გითხრა, რომ არ ვიცი. არავინ არ იცოდა მაშინ რედის მარება. მე დაუკავშირდი თვითონ ჰოლივუდის უშებს, რაც მოიხსენებათ და დაუკავშირდით ჰოლივუდში და ვკითხეთ, რომ აი ნუ რა, იმიტომ რომ რაღაცები არ ვიცი და იმათ მოგვითხრეს, რომ იცით რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ. და არის ამის ინსტრუქცია, მაგრამ ჩვენ გირჩევთ, რომ ეს პრაქტიკაში შეესწავლოთ. გადაიღეთ ბოთლი, გადაიღეთ ძაღლი, გადაიღეთ ქუჩა, გადაიღეთ მეზობლები, მეგობრები და ასე შემდეგ და თვითონ მიხვდებით, როგორ უნდა ისწავლოთ. და მაშინ მე და მიშა მაღალაშვილმა ოპერატორმა გადავწყვიტეთ, რომ აღა ეხა ძაღლი და ქუჩა გადავიღოთ, მაგრამ მოდი ავიღოთ სპექტაკლი გადავიღოთ და ბარემთან ისე გადავიღოთ, რომ დაგრჩება ეს სპექტაკლი, გადაღებულად სპექტაკლი, გადაღებულად და აი ესე დავიწყეთ. და ჩვენ არ ქონდა ის რომ ტექნიკამ და კამერამ გიკარნახათ? ხო, ტექნიკამ და კამერამ გიკარნახა ის, რომ გადაგვეღო, გადაგვეტანა ეს სპექტაკლი, როგორც ნუ თან შევეცადეთ, რომ როგორც
და მე აი დაუშვათ ის სასტუმრო სცენები, დერეფნები, რაღაცები, ეს უკვე მე გადავიღეთ, იმიტომ რომ ჯერ ვიღებდით აი თვითონ უკვე სპექტაკლს და გვინდოდა რომ სპექტაკლი დაფიქსირებულიყო და სპექტაკლი ქონოდა. Da mere ubrat ragatsebi davamatet da mere utses megobrebs ro uchvenet es isa da bevri itsines mashin gashta idea ro rato ar gaushvat es kinoteatrshi da ro gaushvat kinoteatrshi nu khonda maqureblis nu zarmateba kho da amito mere nu darcha rogots filmi da tore წინასწარ არ ფიქრობდით შე რომ აქვს ხატვა კინოს გადაღებაზე როდის სხვა ფილმებს გულისხმობ თქვენი ასე გახმაურებული და ცნობილი ფილმები არის იცი და სულ პირველი ფილმი რომელიც სხვაშორის ყველაზე ნაკლებად არის გახმაურებული და ცნობილი ეს იყო დოსტოევსკის თვინიერის ეკრანიზაცია რომელიც კრიბოდოს სპექტაკლიც არის ეგ უკვე მე დავდგი უკვე რაღაცა 1-15 წლის შემდეგ დავდგი მაგრამ მაშინ იყო ესეთი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი იყო ამიტომ ის იყო საბჭოთა კავშირისა და იტალიის ერთობლივი ნაწარმოები და უბრალოდ ფილმი რომ გამოვიდა ზუსტად იმ პერიოდში გამოვიდა რომ საბჭოთა კავშირი დაინგრა და დაიშალა მთელი ეს კინოთეატრების ქსელი და ნუ რეალურად არავინ არ ნახა აქ არავის არ ნახავს წესიერად და იტალიაში ძალიან კარგი გავიდა ანუ იქ ესეთი პირობა ქონდა რომ იტალიის მხარე უშვებს იტალიაში თავისთავად ჩვენ უნდა გავუშვა აქ ჩვენ ვერ შევასრულებთ ეს პირობა და იტალიელებმა კარგად შეასრულეს და სხვა შეიძლება დღემდე გადის ეს ფილმი კი თვინიერი არ არის ასე რომ ვთქვა პრაკატში მაინც და მაინც ჩვენთან არა ხო ჩვენთან არა და იქ რო საკმაოდ ხშირად გადიოდა და გადის კიდევ სხვადასხვა პატარა არხებზე რა ზამახარებს და ეს იყო პირველი ფილმი მას მოყვა ნუ იცით ის სახელმწიფოებანში მე როგორც გითხარით აი ეს გადავახტები იმ დროს აღმოჩნდა რომ იდიოტოკრატია გადავიღეთ და ნუ მე იდიოტოკრატიის შემდეგ იყო როგორც გახსოვთ ყველაფერი კარგად იქნება ყველაფერი კარგად იქნება სადაც იცით რა მე უნდა გითხრათ რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ კინოზე ვსაუბრობთ ახლა რა კინო გადაცემა და მიუხედავად იმისა რომ მე ყოველთვის მინდოდა კინორეჟისორობა მე არასოდეს არ მიწოდებია ჩემი თავისთვის კინორეჟისორი მიუხედავად იმისა რომ ალბათ უფრო მეტი ფილმი მას გადაღებული ვიდრე ძალიან ბევრ კინორეჟისორს ხო არ მიწოდებია რატო იცით აიმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ კინო მაინც ისეთი რამეა რომ როცა იღებ ფილმს ძალიან ბევრი რამ უნდა კონდეს და მათ შორის ფინანსური რესურსიც უნდა კონდეს და რაღაცა უცხანად უნდა მოემზადო, უფრო დიდხანს უნდა მოემზადო, უფრო სკრუპულოზად უნდა მოემზადო. მე ამის ფოფუნება არასოდეს არ მქონია. ყველა ჩემი ფილმი რომელიც გადავიღე, ეს იყო უცებ გადაღებული, ნაუცადებული და დროც ალბათ არ გექნებოდა თეატრის გამო. ხო, რა თქმა უნდა, მარტო დროში არ იყო საქმე, რაღაცა ბევრი პრობლემა იყო. და აი ყველაფერი კარგად იქნებაც ისეთ როგორ იყო გადაღებული. უკვე ეს პერიოდი იყო, როცა ნიკო გომელაური იყო ძალიან ცუდად. როდესაც გამოვიდა იდიოტოკრატია და გამოვიდა ნუ ესეთი მართლა წარმატებით სამაყურებლო წარმატებით ჩვენთან არ ველოდით ამას ნამდვილად არ ველოდით რომ ესეთ რეაქცია ექნებოდა ჩვენ დავდეთ ფილმი კინოთეატრ რუსთაველში იმით რომ მოდი 1-5-6 დღე გაუშვათ ერთი კვირა ამას მოყვა ის რომ უცებ მოითხო ეს რომ კინოთეატრ ამირაშიც გაგვეშო სხვა კინოთეატრი არც იყო მაშინ მოგეხსენებათ და აღმოჩნდა რომ 5 დღის მაგერად თითქმის თვე გადიოდა ორ კინოთეატრში და ქონდა საკმაოდ ისეთი სერიოზული ესა რა ქვია სამაყურებლო წარმატება და ამის შემდეგ ქონდა მოლაპარაკება ბოლივუდთან ქონდა ესეთი უცნაური წინადადება რომ ბოლივუდის ხელმძღვანელობას უნდა და ჩვენთან შეხვედრა და შევხვდით ვისაუბრეთ და ნუ მივხვდი რომ მაინდაც არაფერი არ გამოვა იქიდან იმიტომ რომ იმაც ცოტა სხვა რაღაცები უნდა და ყოველ შემთხვევაში ეს არ შედგა მაგრამ იქ ვიყავით ჩასული და სრულად შემთხვევით აი სრულად ხო მაგრამ ჩვენ ვიყავით თვითონ იმაში ბოლივუდში მე კახა მიქიაშვილი და ესა რა ქვია და ნუ მე როცა მივხვდით რომ იქ არაფერი არ გამოდის და ისა და მქონდა კიდე რაღაცა 3-4 დღე გაფრენამდე და ხა მუბაო რო გითხარდო ძალიან დამაინტერესა არა რაღაც ორ დღეში უკვე მოსაწყენი გახდა ჩემთვის ეს ქალაქი და უცებ დავინახე რომ ეწერა რომ ესა რა ქვია გოაზე მუბაო გოა სულ რაღაც $20 ჯდებოდა აქეთ იქით გაფრენა და აი კახას უთხარი რომ ხო არ გავფრინდეთ იმიტომ რომ არა მაგ აკოფნას არ ჯობია გოაზე ვიყვე და მაშინ გადავფრინდით ნახეთ ნუ ძალიან მომეწონა მაშინ ძალიან და ვთქვი რომ ნუ აქ რაღაცა უნდა
ისევ დავბრუნდეთ და როგორ დავბრუნდეთ, როგორ დავბრუნდეთ, მე რა თქმა უნდა იყო საუბარი იმაზე, რომ რა კარგი იქნებოდა ხო ნიკოს ეს ენახა, იმიტომ რომ ნუ ჩვენ უკვე ვიცოდით რომ ხელიდან გვეცლებოდა. Да, ну айк დაიბადა იდეა, რომ ყველაზე კარგი გზა რა არის, რომ აჩვენო შენს მეგობრებს რაღაცა ქვეყანა, ხო? კინოს გადაღება. Да, ну ჩამოვედი, როცა მოუყევი ირაკლი ჩიკვაიძეს პროდიუსერს იდეა. Да, მას არ მოეწონა, იმიტომ რომ გოას გამახსენდა, რომ ეს იყო კიდე დაკავშირებული ქეთევან წამებულთან. Ეს მითი და ამიტომ აი ამაზე გადავწყვიტეთ რომ აგვე და ძალიან სტრაფად დავწერეთ. ესე იგი ჩვენ სადღაც დეკემბერში ვიყავით გოაში, როგორც გითხარით და ნუ თებერვალში უკვე მეორედ ვიყავით. ჩასულ უკვე გადაღებები ქონდა დაწყებული. ანუ რეალურად ერთ თვენახევარში, ორ თვეში პრინციპში მოსამზადებელი პერიოდის გარეშე ჩვენ ჩავფრენდით გოაში და დავიწყეთ ფილმის გადაღება. სახელებზე მინდა კითხოთ. ცნობილია და თქვენც არაერთხელ აღნიშნეთ, რომ თქვენ გუნდთან და თქვენ სახელებთან მუშაობთ. ხძან ესეთი კრიტიკულს არ ვამბობ, მაგრამ და რა ვიცი, იმედი ახო არ მიცხეთ. სახელებები ერთი და იგივე, თან თქვენი ფილმები, აბსურდული კომედიები იქნება თუ თუნდაც არის ყველაფერი, ხო? რაღაცა ისეთი განცდა ხო არჩება მაყურებელს, რომ ეს უკვე ნანახი მაქვს. ის სახეობებიც მაინც გინდა არ გინდა ის ხელწერა, მიმიკები, რაღაცა თავისი დამახასიათებელი სახეობები არიან, თან სახასიათო როლები აქვთ და რაღაცა ის მომენტი, რომ თითქოს ხა ყველაფერს ერთ როლს შეიძლება დაიმს გავსოს, მაგრამ აი რაღაცა ნუ საერთო ხელწერა არის თამაშის მანერაში და ჯერ ის მანერაში და ხო თუ ჟანრში არის, რა თქვი, კინო ჟანრშია. რაც შეეხება იმას, იცით რა, მე აი მაგით არა, იცით რა, ახალი მსახიობი რაღაცა სხვას მიიღეთ. ოდესაც მე გითხრით, დავიწყეთ ჩვენ ამას საუბარი, მე გითხარით, რომ მე არასოდეს არ მიწოდებია ჩემი თავის კინორეჟისორი, ხო? მე ყოველთვის ვიძახი, რომ მე ვარ თეატრის რეჟისორი, რომელიც ხანდახან იღებს ფილმებს თავისი მსახიობების პოპულარიზაციისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ მე არ უდგები, ამიტომ ვთვლი, რომ არა ვარ კინორეჟისორი, რომ მე არ უდგები ამას, როგორც აი კინორეჟისორი ფილმის გადაღებას, როგორც კინორეჟისორი. მე არ ვქნი ფილმებს ფესტივალებისათვის, რაღაცა კონკურსებისათვის. მე ვაკეთებ ფილმებს ჩვენი მაყურებლისათვის. რატო? იმიტომ რომ თუ მე ფილმს ვიღებ, იმიტომ რომ ჩემს სახეობას გაუწიო პოპულარიზაცია, პირველ რიგში ჩემს ქვეყანაში უნდა გაუწიო ხო პოპულარიზაცია. და დამეთანხმეთ, რომ ეს მიზანი, რომელიც მე დავიზარე, აღრე შედგა, ხო? ხო და ამიტომ მე სხვაზე არც მაქვს პრეტენზია და თუ ოდესმე მე მექნებას, ისე ვიმეორებ, თუ მე მექნება იმის საშუალება, ფინანსური საშუალება, რომ რაღაცა მობილიზება გავაკეთო და სერიოზულად მიუდგე, როგორც კინო პროდუქტს, მაშინ რა თქმა უნდა არ დაკმაყოფილდები მარტო ჩემი სახეობებით, თუმცა ალბათ იქნებიან ჩემი სახეობებიც თავისთავად, მაგრამ უკვე შეიძლება რაღაცა სხვა გზით წავიდეთ და ნუ იგივე კასტინგი, ხო? მე არასოდეს არ მქონია კასტინგი, მიუხედავად იმისა, რომ შვიდი ფილმი გადავიღე, ხო? არასოდეს არ მქონია, არ ჭირდება ეს კასტინგი, რაში ჭირდება, ჩემ სახეობებს არ გადავიღე, ხო? ძალიან კარგი. სახლძველუბანში ძველი სერიალი ალბათ რა ვიცი მაყურებელს ახსოვს. სხვაზე ჩემ ერთმა ნაცნობა მითხა, რომ დღემდე რამდენ წელს არის, ხო? ან ისეთ რა დღემდე მეშინია გურამ საღარაძე და დღემდე მეწოდება გოგოლ კალანდაძე მომავლობის მერე და ეს იმ დროისთვის ეს მისტიკა, ხო, აი რაღაცა ძალიან წარმოუდგენელი, რაღაც ესე შემოვარდა. მიუხედავად იმისა, შეიძლება გადაღების ხარისხი და ის მაშინ არ იყო ის ტექნიკური საშუალებები, რომ დღეს რო იღებენ და რაღაცა, მაგრამ ან რატო გააკეთეთ, ან როგორ გააკეთეთ ეს როზმარის ბავში და დაიღეთ, ხო ალბათ. იცით რა, მე ვფიქრობ ნებისმიერ ელოდებოდით თან ამხელა. არა, ამხელა რეზონანს არ ველოდებოდით ნამდვილად. ნამდვილად არა. ის გახსოვთ ხო ალბათ, შევარნაძეს რო ადარებდნენ. კი, როგორ არა, რა, შევარნაძე, გამსახურდიას, იქ რაღაცა პარალელებს იჭერდნენ. უამრავი ბოდვასთან ქონდა საქმე, იმიტომ რომ ვიღაცები მოდიოდნენ და წერდნენ, რომ ამ თხოვდნენ, რომ მითხარი სად არის ეს სახლი, ხო ნამდვილად სოლოლაქშია, ხო ამ იცით რა, ნებისმიერ ფილმს მე ვფიქრობ ისევე როგორც სპექტაკლს თეატრში, რატო იღებ გადაწყვეტილებას, რომ ესა თუ ეს ნაწარმოები დადგა თეატრში, ან ესა თუ ის რაღაცა გადაიღო კინოს სცენარი, გადაიღო კინოში. დრო კარნახობს.
დრო კარნახობს სიტუაცია, ატმოსფერო, ხალხი კარნახობს თვითონ. ხალხის პულსაცია კარნახობს რა უნდა, რა განწყობა აქვს ეგ, რომ იმაზე როგორ იმუშავე. მე მინდა გაგახსენოთ, რომ სახელმწიფოებაში ეს იყო 90-იანი წლების დასაწყისი, ეს იყო ყველაზე, ალბათ ყველაზე საშინელი პერიოდი ჩვენს უახლეს ქართულ ისტორიაში. ამიტომ აი ეს დაზაფრულობა ეს უკვე თავისთავად მეც განმაწყობდა იმისაკენ, რომ რაღაცა უფრო ესეთი შემეკნა. ხა მეტყვით, რომ რატო თუ დაზაფრული იყო, დაზაფრულობით ვე რატო პასუხობ, ხო? ხო, მაგრამ რაზე იყო ეს ფილმი? იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიჭირს, მიუხედავად იმისა, რომ საშინელება ხდება, მიუხედავად იმისა, რომ ჯადოებში ვარ და ამ უბედურებებში ვარ, რომ ხსნა მაინც არის სიყვარულში. Но ჩვენ უნდა ვიაროთ იმ გზით, რასაც ქვია სიყვარულის გზა. Да, მე ვფიქრობ, მაყურებელი მარტო იმიტომ კი არ უყურებდა, რომ ეშინოდა, იმიტომ უყურებდა, რომ ხედავდა იმ სინათლესაც, რომელსაც ბოლოში გავდიოდით და იმ სიყვარულს. არაჩვეულებრივ წვილი იყო, ხო? გოგოლა კალანდაძე და გიორგი მიქელაძე და აი ამ წვილს როგორ მიყვებოდა და როგორ უყურებდა. ის რომ სახეობებმა ძალიან დამაჯერებლად და კარგად ითამაშეს და ეშინია დღემდე ბატონო გურამ საღარაძის მურმანჯინორიას და ლეილა ძიგრაშვილის და ასე შემდეგ, ნუ ეს მხოლოდ მათ ოსტატობაზე ლაპარაკობს. მეკითხებიან, რატო არ უშვებთ ამ ფილმს, რატო არ უშვებთ ფილმს? და არ უშვებთ, იმიტომ რომ მოძელდა, არ უშვებთ, იმიტომ რომ ეხლა აღარ არის ამ ფილმის გაშვების დრო და არც ვარ გაეხლა დღევანდელი გადასახედან ეს ფილმი. მაგრამ მე ძალიან მახარებს, რომ რაღაცა რეიტინგები რო დგება ხოლმე, რომ მაინც რომელია ისა, არათუ ახსენებენ, ერთ-ერთი პირველია, ხო, რომ დღემდე ინარჩუნებს რეიტინგს. არ ვიცოდეთ, რომ სერიალს ვიღებდით. ჩვენ გვეგონა, რომ ვიღებთ რავალ სერიალ ხატრულ ფილმს, იმიტომ რომ მაშინ ეგ ტერმინი არ იყო საერთოდ. 30 სერია, ხო, რაღაც მომ. 30 სერია ზუსტად, ხო. მაშინ ეგ ტერმინი არ იყო საერთოდ ეგ სერიალი, იმიტომ რომ მაშინაც კი როცა გადიოდა ის არ მექსიკური თუ არგენტინული იზაურა, იმასაც არ ეწერა, რომ ჯერ კიდე სერიალი, აი ეწერა, რომ მრავალ სერიო ხატრული ფილმი და ნუ ჩვენც ეს დავიწყეთ მრავალ სერიალი. მე რე გავიგეთ, რომ ყოფილვარ თურმე ეს ქართული სერიალის მამა. ამიტომ ყოველთვის დარჩება ალბათ ისტორიაში მას. ხო, რა თქმა უნდა, ეს პირველი იყო. პირველი იყო, იმიტომ რომ მრავალ სერიან ხატრულ ფილმზე თუ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ეს არის დაშხია, რა თქმა უნდა, ეს არის დონ კიხოტი, მაგრამ აი სერიალი, რასაც ქვია, უკვე რა იყო ეს პირველი ჩვენი. აი საბჭოთა პერიოდში ცხოვრობდი, თქვენ თქვით ახლა, რომ აი დრო სხვა დრო არის, ოდა დღეს, იმიტომ არ გაუშვებ. აი საბჭოთა პერიოდში ხო მაინც აპარებდნენ, ასე ვთქვათ, რაღაცა ეს თქმა რომ უნდოდა უფრო კომედიებში, აი ბრილიანტის ხელი, გარაჟი, ხო? მათ შორის ჩვენთან რაც გქონდა, ქართულ ფილმებს ხო თუნდაც ფერტები და ასე შემდეგ. და მე რე დამოუკიდებელი საქართველოს რაც ვარ, ჩვენი რეჟისორები იღებენ სულ სხვა ტიპის ფილმებს. თუნდაც აფხაზის თემატიკა იქნება თვითონ ფილმები სხვანაირი. მე მგონი თქვენ ხართ ერთადერთი, რომელსაც აი ცოტა ეს სატირა და რაღაც ის თქმა რო გინდათ, აი ის რაღაცა დარჩა, ეს სატირა თითქოს სხვა არ არის და თქვენ გაქვთ. აი თუნდაც დეზინფექციის მინისტრი, ხო, ესეთი ფორმულირებაც უკვე ხო რაღაც თავისთავად კი. ხო, თან ეს აბსურდული კომედიები, ეს ყველაფერი თან სატირა არის, თან რაღაცა და ეს ჟანრი, მე მგონი მარტო თქვენ დაიტოვეთ, ასე რომ ვთქვა რა. ნიშა. ხო. იცეთრა, ეგეც რაღაცა უფრო მაინც თეატრის გაგრძელებაა, იმიტომ რომ თავისუფალი თეატრი, რომელიც მოგესენება ჩემი თეატრია, არის სოციალურ-პოლიტიკური თეატრი. მე ვთვლი, რომ მე მაინც ვარ აი ესეთი სოციალურ-პოლიტიკური რეჟისორი, რომელიც ადამიანებს ელაპარაკება იმ სიმართლეზე და იმ ტკივილზე, რომელიც მათ აწუხებს. და მე არასოდეს არ მივდივარ რაღაცა ესთეტიზაციაში, ცარიელ ესთეტიზაციაში. აი ბოდიში, პირდაპირ პოლიტიკური კინო გაგეთებინათ უფრო პირდაპირ, ასე ვთქვათ. ხო მიხვდით ხო რას? კი, კი, როგორ არა, კი. და სიამონეთ გადავიღებდი ოლგარი მორიდებისა და შიშის გარეშე, რა ნამდვილად გადავიღებდი. მაგრამ ნუ ხო გითხარით, ეს ყველაფერი რაღაც ძალიან აუცფათევად იყო გადაღებული და ამიტომ ესეთ ნუ აუცფათევად მაინც აკეთებ ყოველთვის იმას, რაც უკვე ძალიან კარგად იცი.
და ეს ვიცოდით როგორ უნდა ვაკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენი სპექტაკლები ხშირად კეთ გამოდის ესე, ხო? აი ხა თუმცა მე ვთვლი რომ ეხლა აუცილებელი არ არის რომ ეს სერიოზულად გააკეთო პოლიტიკური ფილმი იქნება თუ სპექტაკლი, რომ რაღაცა მიაღწიო ბიზნესს. შეიძლება ამ ხერხით მიაღწიო და უფრო მეტადაც მიაღწიო, ხო? აი ხა ჩვენთან გამარჯვება. არა, მაყურებელიც უნდა მიგიხვდეს მაშინ. კი, კი, მიგიხვდება, რატო არ მიგიხვდება? იგივე ფრაზების დონეზე რა ვიცი, ნებისმიერი, ხო? ხო, მაგრამ იგივე ხო ცა უყურებენ და უშათ ყველაფერი კარგად იქნება, სანებას ხო ხდები, ანუ ხა რაზეა ლაპარაკი და ვიზია ლაპარაკი, ხო? ხო, პარალელების გავლა, ხო, არ არის ართულიც არის. არ არის ართული, ხო, რა თქმა უნდა. იგივე რა ხა ჩვენთან გადის ახლა 20-30 სეამული გადავიღე და სხვა შეის მაგ ფილმსაც მაგას როგორც ფილმად სადაც ხდება ესე ნახე ზო გამოვიდა ახალ გამოსული 20-30 წელს ესე იგი რა დღეში ვართ ხო როგორ მინდა ევროკავშირიდან გამოსვლა და არა მე ვფიქრობ ჟანს მაინც გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს მე ვფიქრობ მაინც თავარია რომ თავარია. საერთოდ ჯამშკვა ყოფილი ხართ რომ მოახერხეთ თქვენი სათქმელი კინოთითაც, ну, თეატრითაც. თუ ჯერ კიდე დაგჩათ რაღაცა ისეთი. არამდე ვერ მიიტანეთ. მე ვფიქრობ ესეთი თლიანი კმაყოფილება ეს იდიოტების ხვედრია, თავის თავს შეყვარებული ადამიანების. ხო, რა ხო ვერ იტყვით რომ რაღაცა არ გამომივიდა, ესეც ხო ვერ. არა, მე ვიტყვი ესე რომ ჩავარდნა არ ქონია, თორე არ გამომივიდა, შეიძლება თქვა. აი ჩავარდნა არ ქონია რა უშოთ ყველა ჩემს ყველაზე მეტად რომლით და სპექტაკლს ყავდა მაყურებელი ხო რომლით ხართ ყველაზე მეტად მოყოფილი და რომლით ფილმებიდან სპექტაკლებიდანაც სპექტაკლები უფრო მეტია აი მე გეტყვით რომ აი ფილმებიზე თუ ვილაპარაკებთ მაყოფილიცდან აი ნაკლებად აი მიუხედავად იმისა რომ ალბათ ყველაზე ნაკლები სამაყურებლო წარმატება ჰქონდა მე მაინც ყველაზე მეტად დაგმომწონს მიდი ძმაო მიდი მიუხედავად იმისა, რომ ვიმეორებ შეიძლება ყველაზე ნაკლები წარმატება. ხო, თითქოს ხები უფრო გახმაურდა. ხო, იმიტომ რომ რატო არ ვიცი. რატო მოხდა? იმიტომ რომ მე ვფიქრობ ამ ფილმში ზუსტად არ არის ის, რაც თქვენ ახლა ლაპარაკობთ, არ არის დაუშვათ ის კლოუნა და არ არის ის ექსცენტრიკა და უფრო არის მცდელობა ესეთი თანამედროვე იგავის შექმნისა. და უფრო რაღაცა კი არის იქ იუმორი და არის ირონია, მაგრამ უფრო მაინც ცოტათი ფსიქოლოგიური სულები და მოტივაცია უფრო მეტია ვიდრე ესეთი ესეთი თანამაყურებელი თქვენგან ელოდა რასაც მიჩვეული იყო შესაძლოა ეგეც იყოს შესაძლოა ის რომ ეს ვერ მიიღო იმიტომ რომ იქ რაღაც სიუჟეტურად ესეთი რაღაც ხდება, ну, მე გულისხმობ იმ ლაბორატორიულ სტეპს, ხო, როცა ატარებენ, რომ რაღაცა მიუღებელი გახდა. და ну, ცოტა უფრო სერიოზულია, მე ვფიქრობ, ცოტა სერიოზულ ფილმებს უფრო ნაკლები მაყურებელი ხო საერთოდ, ვიდრე იმას, ხო? თუმცა ეს პირიქით ესეთი მცდარი ის არის, რა ქვია. აი მაგალითად მე ძალიან მიკვირს ხოლმე და დღემდე ესეთი აჩენ სახშფოთების საგანია. რატო ითვლება სიტყვაზე კომედია უფრო ესეთი ადვილ ჟანრად ვიდრე ესე რქია და დრამა და ამის დამამტკიცებლად რომ ეს ასია თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ ელემენტად ოსკარების ან ნებისმიერ ფესტივალების სიას და აღმოაჩენთ რომ მარტო 1-2% შეიძლება იყოს აი ამ დიციაში კომედია დანარჩენი სულო დრამები და ის არის და არა პრინსი ვერიღებს ხოლმე კომედია როგორც წესი ხო როგორც წესი ვერიღებს ხო და ამიტომ ისა რა ქვია მე მგონია რომ ძალიან კაი ჟანრია კომედია და ამდენს ხალხს უფრო უყვარს კომედია ვიდრე მაგრამ აი ჩვენთან კომედია მაინც ასოცირდება იმასთან აი რა ვიცი ან ლუი დე ფიუნესთან ანუ ეს არის კომედია მარტივი ან თუნდაც ჩვენი ქართული ფილმები რო იყო რაღაცა ჭიჭინა და ასე შემდეგ დიპლომსაციო მაგრამ კომედიით კიდე შეგელია რაღაცა ისეთი მაგარი სათქმელი თქვა ო ნებისმიერ სერიოზულ ფილმითაც გაუჭირდეს ადამიანს. კი, ну, მაგალითად მე ვთვლი რომ ყველაზე კარგი ფილმი, ფილმები ჩვენ დავასახელოთ ქართული ფილმები, ხო? მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ზუსტად კომედიებს დავასახელებთ და არ დავასახელოთ მაინც და მაინც ისეთ რაღაც ფსიქოლოგიურ დრამებს, ხო? ხო, ალბათ. დიდი შანსია ყოველ შემთხვევაში. ხო, ნუ ეს იქნება. ესეთ ქვეყნის საყურელი ფილმ ბარემ მოიტანა თემამ და ქართული და უცხოურიც. ხო, არაჩვეულებრივი გამოფენა, რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფილმი. არ დაიდარდოსაც ჩავთვლიდი თუ ვიტყვით რომ ქართულია, მე ვთვლი რომ ქართულია მიუხედავად იმისა რომ ახლა მოს ფილმზეა გადაღებული, ხო?
რაც შეეხება უცხოურ ფილმებს, იქ უფრო მეტი არჩევანია. თავის დროზე მე მესმის რა შეიძლება პოზად მიიღოს ვიღაცამ ჩემი ნათქვა, მაგრამ თავის დროზე ჩემზე აი აბსოლუტური შოკი მოახდინა ამ რეკორდმა. იმდენად ისეთ შოკში ჩავარდი, რომ აი მართლა კარგად მახსოვს კინოთეატრ ამირანში გადიოდა და გამოვედი და აი დავჯექი და ესე და დიდხანს ვიჯექი და თან ეს უბრალოდ აფიშა იყო და იური მეჩიტომა გამოიარა მაშინ ისეთ ჩემსავით ახალგაზრდა იყო და გადამიღო ფოტო დღემდე მაქვს ეგ ფოტო. რაღაც აი აბსოლუტურად შოკში ვარ, იმიტომ რომ უცებ ნახე ფილმი. Ну, ვიცოდი რა თქმა უნდა ფელინის შესახებ, მაგრამ სადღაც იტალიაში ის ვიღაცა გენიალურმა არჩეულებმა რეჟისორმა გადაიღო ჩემზე ფილმი. აი, ეგეთი შეგრძნება მქონდა, რომ ჩემზე გადაიღო ფილმი. და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე დიდი კინოშოკი. მაინც უფრო ევროპული კინო გირჩემიათ? რა თქმა უნდა, ერთნიშნად ამაზე არც დავფიქრდები, ისე გიპასუხებთ. ევროპული კინო და დავიწყებდი რა თქმა უნდა იტალიური კინოთი. მერე გადავიდოდი ფრანგულ კინოზე, ხო? ველოდებოდი ახლა ფრანგულს მეტყოდით. რა თქმა უნდა, ეგ არის ევროპული კინო პირველ რიგში. მოგლეთ, ველოდები თქვენგან ახალ ფილმს, ანუ ფსიქოლოგიურ ტრილერს, მაგრამ ბარემ ბოლოს მოგვითხათ თეატრში რას ველოდოთ? თეატრის ტრილერს უნდა ველოდოთ. ეხლა ოტელოზე ვმუშაობ და მე ფიქრობ წელს გამოვა. როგორი ოტელო იქნება? ანუ თანამედროვებული 21 საუკუნესთან უფრო ახლოს თუ ცოტა კლასიკური? თუ ეს შექსპირთან როცა რეჟისორები შეეჭდებიან ხოლმე, თან ზოგადად ახლაც თეატრში რაღაცა მოდაში კი არ შემოთ, კაი ხანია უკვე წლებია, რომ რაღაცა თანამედროვებენ კლასიკოსებს რა, თუ შეიძლება ასე იგივე დასაცმლით ან რაღაცა ნივთები, შეიძლება ტელეფონი იყოს, კომპიუტერი, რა ვიცი, ასე შემდეგ. ცუდი არ არის, მაგრამ მაგას არ კრიტიკის ამბავში არ ვამბობ, მაგრამ ну брота ახო ფაბულა აღებული, მაგრამ არის კი მესმის რა ლაპარაკობთ. მე უბრალოდ ფიქრობ როგორ გიპასუხოთ მაგაზე. იცით რა, სპექტაკლი თანამედროვე უნდა იყოს თავისი სათქმელით. თუ სათქმელით არ არის ის თანამედროვე, იმას გინ მობილური დააჭერინე ხელში და გინ რაკეტაში ჩასვი და გაუში კოსმოსში. და პირიქითაც, ხო, ეს არა ხი. არანაირად არ გიშველის ის ატრიბუტიკა მე-16 საუკუნის ის, ხო, აღებული და შექსპირის ეპოქაში ჩაცმული. ამიტომ პირველ რიგში სპექტაკლი უნდა იყოს თანამედროვე. პირველ რიგში ეს უნდა იყოს გასაგები, მისაღები და თანაგანცდილი მაყურებლის მიერ. შენ თუ ამას აღწევ სიუჟეტით და მსახიობების ურთიერთობით, მართლა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა ეცმევა. იქნებიან თანამედროვე ტიპები. აი, ოტელო რატოა დღეს აქტუალური ქართული საზოგადოებისთვის? რომელი ფიქრობ ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ჩვენთან ახლა დაწყებული ქსენოფობიით, ჰომოფობია ისე არის. ანუ ამას უსვამთ ხას? რა თქმა უნდა, მაგას უსვამ ხას, რომ როგორ თუ ხდება აი ურთიერთობებზე როგორი ჩაგრება უცხო ადამიანი ჩვენ საზოგადოებაში. ან მავრებზე? არა, მე ესე არ მექნება, რომ შავკანიანი არ იქნება, ეს შავკანიანი იქნება, იმიტომ რომ ამის ხაზგასმაც როლები განაწილებული გაქვთ. კი. გოგა ბარბაკაძეა ოტელო, იაგოა აპოლონ კუბლაშვილი. დეზდემონა? დეზდემონას მოითარგეთ ჯერ. აბა თუ გამოიცნობ. არა, ვერ გამოიცნობ, იმიტომ რომ მე ჯერ არ მივსულა იქამდე და ამიტომ მსახიობებიც უცდიან, რომ დავიტყვი ვინ იქნება და ჯერ არ ვიძახე. ეს პროგნოზ გავაკეთებ ანია ლადაშულზე და ვნახოთ. არის შესაძლო არ გამოურიცხავ ერთ-ერთი კანდიდატი იყოს ანი. მე ბატონო, ხო ძალიან საინტერესო იქნება, ხო ოტელოს არ ველოდებოდით, ოტელოს თუ დადგამდით ამ ეტაპზე, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნება. რა ვიცი, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო საუბრისთვის და წარმატებები კინოშიც, თეატრში პირველ რიგში. კიცოცხლე, მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ჩვენ დაგებრუნდებით ძალიან მარე, ჯერ კვირის ფილმით, ხოლო შემდეგ კვირის შვიდეულით. დღევანდელ კვირის ფილმად შევარჩიეთ ინდური ფილმი ნირჯა. ინდური ფილმის სცენებან უგაგაკურებთ, ეს არ არის 90-იანი წლების კლასიკური ინდური ფილმი, როდესაც ხანშიზესული კაცი და ქალი ვითომ 16 წლის არიან და რაღაცა აკუნესებული სიმღერის ფონზე რომ ინდორვალებს კოტრიალობენ. ფილმი ნირჯა დაფუძნებულია რეალურ მოვლენაზე, როდესაც ნირჯა ფანოტი სტიუარდესამ საკუთარი ციცოცხლე გაწირა 359 მგზავრის გადასარჩენად, როდესაც ტერორისტებმა თვითმფრინავი გაიტაცეს. მთელი ფილმი საკმაოდ
ემოციურია, თუმცა დასასრული განსაკუთრებით, როდესაც ნირჯას ჩამოასვენებენ, როგორ დახტებიან აეროპორტში და განსაკუთრებით დედამისის სიტყვა. ფილმმა მთელი მსოფლიოდან დადებითი გამოხმარებები მიიღო, მოკლე სიუჟეტი ნირჯას შესახებ. ყატარიდან დაბრუნებული და ქმარს გაშორებული ნირჯა საოჯახო დღესასწაულში მონაწილეობს. მომდევნო დღეს კი მორიგი რეისი აქვს. თვითმფრინავი პაკისტანის ქალაქ ყარაჩიში ჯდება, სადაც მას ტერორისტები იკავებენ. ნირჯა ასწრებს პილოტების გაფრთხილებას, რომლებიც ინსტრუქციის თანახმად თვითმფრინავს ტოვებენ. მგზავრები მძევლები ხდებიან, ტერორისტები კი პილოტებს ითხოვენ. ფილმს საფუძვლად უდევს რეალური ისტორია, რომელიც 1986 წლის 5 სექტემბერს მოხდა ყარაჩიში, როდესაც ლიბიის მიერ მხარდაჭერილმა ორგანიზაციამ ავიაკომპანია პანამის თვითმფრინავი გაიტაცა. უფროსმა ბორდგამცილებელმა ნირჯა ფანოტმა იმდენი მოახერხა, რომ თვითფრენავი არაფრენილიყო. გოგონა მეორე დღეს 23 წლის ხდებოდა. როდესაც რეალური ნირჯას დედას მსახიობი სონამ კაპური წარუდგინეს, ქალმა თქვა: ჩემი შვილი უფრო ლამაზი იყო. ნირჯას ძმებმა ფილმის შემქმნელებს მადლობა გადაუხადეს. პაკისტანში კი ფილმი ჯერ კიდევ მის გამოსვლამდე აიკრძალა. ფილმმა სხვადასხვა პრემია მიიღო, ძირითადად აღნიშნავდნენ სონამ კაპურის თამაშს და რეჟისორის ნამუშევარს. ნირჯას ახლობლებმა არაიღეს ჰონორარი ამ ისტორიის ეკრანიზაციის უფლების სანაცვლოდ. გამოგონილი მდგომარეობა არ არსებობს, ხოლო თავისუფლება ღირს იმად, რომ ისთვის იბრძოლოს. ფიქრობენ ამ ფილმების გმირები და ჩვენ დღევანდელი რეიტინგი სწორედ ციხიდან, გაქცევასა და თავისუფლების უტეხსულზეა. ციხის თემატიკაზე გადაღებული ძალიან ბევრი ფილმი შეიძლება მოხვედრილიყო ჩვენს რეიტინგში, მათ შორის პირველ რიგში რასაკვირველია საკულტო გაქცევა შოუ-ბიზნესისგან, თუმცა ეს ფილმი განზრახავს შევიყვანეთ, რადგან ისედაც ყველა მიცის. მოკლედ გიტოვეთ კვირის შვიდეულს. ფილმი გერმანული ბანაკიდან 76 ადამიანის გაქცევაზეა და პოლ ბრიქჰილის ავტობიოგრაფიის ადაპტირებული ვერსიაა. თავად მან გაქცევა ვერ მოახერხა, მაგრამ მოვლენები დეტალურად დაასაბუთა. ფილმს გამოსვლისას დიდი წარმატება არ ჰქონია, მაგრამ ის მოთხოვნადი წლების შემდეგ გახდა. დღეს ის გაქცეულებზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კინოისტორიაა, რომლის გავლენა ძალიან დიდია. მისი გამოძახილი ბევრ ფილმშია, მათ შორის საკულტო გაქცევა შოუ-ბიზნესიდან. საიფების მძარცველს მეტსახელად ფარვანას სამუდამო პატიმრობას მიუსჯიან და კატორღაზე გაგზავნიან მკვლელობისთვის, რომელიც არ ჩაუდენია. როდესაც გარშემო ამდენი მტერია, იმედი ყოველდღიურად ქრება. მხოლოდ სული სიმტკიცე ეხმარება ფარვანას თავისუფლებისთვის ბოლომდე ბრძოლაში. ეს გახლავთ 1969 წელს საფრანგეთში გამოქვეყნებული ყოფილი პატიმრის ანრი შარიერის ავტობიოგრაფიული რომანის მეორე ეკრანიზაცია. პირველი ეკრანიზაცია 1973 წლის ვარიანტია, რომელშიც მთავარ როლებს სტივ მაკვენი და დასტინ ჰოფმანი ასრულებენ. ათას 1971 წელს სტენფორდის უნივერსიტეტის მეცნიერმა ფსიქოლოგიური ექსპერიმენტი ჩაატარა. შეკრიბა მოხალისე მამაკაცები, დაყო პატიმრებაც და ზედამხედველებად, შემდეგ კი მოათავსა უნივერსიტეტის სარდაფში მოწყობილ ნამდვილი ციხის პირობებში. ორ კვირაზე გათვლილი ექსპერიმენტი მეექვსე დღეს შეწყვიტეს, რადგან ზედამხედველებს სადისტური გადაცდომები დაეწყოთ. ორ პატიმარს ძლიერი შოკი დაემართა, სხვებმა კი სერიოზული ფსიქოლოგიური ტრავმები მიიღეს. ფილმი დაფუძნებულია სტენფორდის ექსპერიმენტის მოვლენებზე, რომელიც აღწერილია რომანში „შავი ყუთი“. 2010 წელს მოვიდა ამერიკული რიმეიკი ედრიუმ ბროუდისა და ფორესტ უიტაკერის მონაწილეობით, რომლის რეჟისორია პოლ შოერინგი, საკულტო სერიალის გაქცევის სცენარისტი. ერთ ღამეს ნასვამმა ლუკმა გართობა გადაწყვიტა და ავტოპარკინგზე მონეტების ჩამოსაყრელი დანადგარი გატეხა, რის გამოც გამოსასწორებლად 2 წელი მიუსაჯეს სარემონტო სამშენებლო სამუშაოებზე. ჯერ კიდევ ომის დროს მან ბედი არაერთხელ გამოსცა და სანამ ნამდვილ გამოცდად ციხე არ ექცა. მტკიცე ხასიათის გამო ლუკმა გულგრილი ლუკის მეტსახელი მიიღო, ისევე როგორც ზედამხედველების სიძლიერე და უმორჩილებლობისა და თავისუფლებისკენ სწრაფვის გამო. სამმა გაქცევამ, სამმა დაჭერამ და სამმა სასტიკმა სასჯელმა ლუკის თავისუფლების სურვილი მაინც ვერ დაანგრია. ის სხვა პატიმრების ის გმირი გახდა, მარტოხელა გმირი, რომელიც სისტემას დაუპირისპირდა. ფილმი დაფუძნებულია ამავე სახელწოდების რომანზე.
ლიზა, ჟულიანი და პატარა ოსკარი ბედნიერი ოჯახია, მაგრამ ერთ დღეს პოლიცია ლიზას დასაკავებლად მიდის. მას განზრახ მკვლელობაში ადანაშაულებენ და მტკიცებულებებით მის წინააღმდეგ მეტყველებს. ფრანგულის მასწავლებელი ჟულიანი მზადაა ყველაფერი გააკეთოს, რათა მიუღლე გადაარჩინოს, თუნდაც ამისთვის კანონის დარღვევა მოუწიოს. პატარა ოსკარის როლზე 150 ბავშვი გასინჯეს. ბოლოს რეჟისორმა იპოვა 6 წლის მორწყვე ლანსელო, რომელიც დაიან კრიუგერს ძალიან ჰგავდა. 2010 წელს გამოვიდა ფილმის ამერიკული ვერსია სახელწოდებით „სამი დღე გასაქცევად“, რომელშიც რასელ ქროუ, ელისაბეთ ბენქსი და ლიამ ნისონი მონაწილეობენ. ხუან ოლივერი ძალიან პასუხისმგებლიანი ბიჭია. პირველი სამუშაო დღის წინ მომავალი დაცვის თანამშრომელი გადაწყვეტს კოლეგები წესები და ზონის ტერიტორია გაიცნოს. თუმცა გაუთვალისწინებელი შემთხვევის გამო ხუანი განსაკუთრებით საშიშ დამნაშავეებთან ერთად აღმოჩნდება ერთ საკანში. დანარჩენი თანამშრომლები ვითარებას გაეცალნენ, ხუანს კი უწევს კრიმინალური ლეგენდა მოიფიქროს, რათა თავი პატიმრად გაასაღოს. ემა ვოტსონის გმირი ფანად ბაპტისტა დასაღებს თავს და კოლონიაში მიდის, რათა პოლიტიკური ნიშნით დაკავებული ქმარი გადაარჩინოს. რეალურ ამბებზე დაფუძნებული ისტორია ჩილეში არსებულ საიდუმლო ციხეზე. გასული საუკუნის 60-70-იან წლებში კოლონიაში სოციალიზმის ბევრი მომხრე ხვდებოდა. გასაიდუმლოებული ციხისტყვეები უბრალოდ ქრებოდნენ. მათ არ ჰქონდათ არც დოკუმენტები, არც ფული, არც პიროვნების შენარჩუნების საშუალება. კოლონიის ტერიტორიაზე იკრძალებოდა ნებისმიერი კონტაქტი საწინააღმდეგო სქესთან. ქალები, კაცები და ბავშვები ცალ-ცალკე იყვნენ მოთავსებული. რეჟიმის დარღვევისთვის საჯარო გაროზგვან ფსიქოტროპული ნივთიერებებით წამება იყო. ეს ყველაფერი ხდებოდა საქველმოქმედო შემეცნებითი სტატუსით და ლოზუნგის საფარველით „ღმერთის შრომა, დისციპლინა“.